ერთ პარადოქსულ საკითხს გეტყვით. ნამდვილი სიყვარული არის ცალმხრივი. შეიძლება იფიქრო, რას ლაპარაკობ მამაო. სიყვარული ვიცით ორმხრივი. მაგრამ მე გეტყვით, რომ მიუკრძოებელი, რომელიც ჩვენგან არაფერს არ ელოდება, სამაგიოროზე არ გვეხმარება და მუდმივად ხელი გამოსწული აქვს. ეს არის ღვთის სიყვარული ჩვენდამი და ცალმხრივი, იმიტომ რომ ჩვენ იმ სიყვარულს იმ დონეზე ვერ ვპასუხობ და სათანადოდ ვერ ვაფასებთ. ზურგსაც ვაქცევთ და გამოდის, რომ ცალმხრივად უყვარვართ ღმერთს. ეს არის მარადიული სიყვარული, ღვთისა ჩვენდამი. ადამიანებს შორისაც შეიძლება ესე იყოს. ორს ერთმანეთი როცა უყვარს, იქ ერთის მაინც ჭარბობს უმეტესად. ერთნაირად მაინც ვერ გეყვარება. და ხედავ, რომ ის სიყვარული, რომელიც უფრო მეტად დომინირებს, გულიდან მოდის, მუდმივად მზრუნველობით გამოირჩევა. გაიხარეთ.